საღამო მშვიდობისა ძვირფასე ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5.35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუცხოებით 2533 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხარა საკვირველია, დღესაც გაზრდილია და შეადგენს 177,633 ლარს და ეს სოლიდური თანხა ელოდება თავის სიღბლიან მფლობელს და გარდა ამისა, ასევე თამაშდება მეორე საფუძვე კატეგორიის თანხაც, რომელიც ასევე გაზრდილია და შეადგენს 10,000 ლარსზე მეც და ახლა კი დროა მე ავამუშავო ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავეთამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის სიღბლიან კომბინაციას. ნახოთ, რა შემოგთავაზებს დღეს ჩვენი ლოტოტრონი 2533, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში პირველი ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 2. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მოქვს ეს ციფრი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში, მე ვიმედოვნებ ოქროს ბურთის გამოჩენას. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მაშასე მეორე ბურთი გამოჩნდა, ვხედავ რომ მწვანეა და ეს არის 3. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, პირველი ციფრი არის 2, შემდეგ 3, ნახოთ რა იქნება მესამე ბურთი. მესამე ბურთიც გზაშია და ეს არის 6. 2, 3 და 6. ნამდვილად საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. და მეოთხე ბურთი არის 4. ესე სიმბოლურად დაიმტყვა. ძალიან საინტერესო კომბინაცია გვაქვს. მე კიდევ ერთხელ მინდა გადავიმეორო. 2, 3, 6 და 4 და მეხუთე ბურთის ჯერია და ეს არის 29. ესე დავასრულებ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი ციფრი არის 2, შემდეგ 3, 6, 4 და 29. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2533 გათამაშების კომბინაცია. იმედი მოქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს იღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნულ ლოტარეა ათამაშებს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიან ლოტო 6 ზოლში, სადაც თამაშდება 9 მილიონ ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.gr, მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 553-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. ველოცავთ ჩვენს მოგებულებს, ვიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვებთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.